პირსინგებს ვირჩევთ და მოდით ჭიბზე. არ არის ცუდი, მეორეზე, მესამეზე კაი, მესამეზე დამეჭირა, იყოს მესამეზე. აი აქ. მე მგონი საკმაოდ მტკივნეულია, თუმცა ცუდად არ გამოიყურება, ამიტომ მეოთხეზე. მიყვარს აქ ბევრი რაღაცა საყურეები. მე ვთვლი ნორმალურია, ლამაზია, მეორე ახალგაზრდობას უხდება, კი. აი აქ მტკივნეული იქნება უეჭველი, ამიტომ მერვეზე no, არ მომინდებოდა მე პირადად. საყვარლობა, მოდით ეს პირველზე იყოს, ჩემი აზრით. ენაზე ალბათ როდისმე გავიკეთებდი, მაგრამ ეხლა აღარ, no. აი აქაც უკვე მე მგონი მოდაშიც აღარ არის. მეცხრეზე. აი აქ უკვე ბევრჯერ მინახავს და ვთვლი, რომ სიმპათიურად გამოიყურება, თუმცა შეიძლება მოსახერხებელი არ არის. რადგან ზემოთ ადგილები აღარ მაქვს, მოდით ამას მეშვიდეზე დავაყენებ. და მეათეზეც დამრჩა, წარბზე მე ვთვლი ძალიან სიმპათიურია და მომეწონა ამჯერად, ძალიან მომეწონა ამ დროს. მოდით ჩქარა 500 ლაიკი, კომენტარები და გამიზიარე. პაკა!